საქართველო არ არის. ტექსტის ავტორი მურმან ლებანიძე.
ბალეტის სტუდიის რეპერტუარიდან ასრულებს ნინო ყვარაცხელია. Thank you.
სამშობლო ხარო კინოფილმიდან ბაშია ჩუკი ასრულებს გიორგი ლუკავა.
ასრულებენ ასონა მართა ვოკალები. Thank you.
Thank you.
მარი, მარი კვარაცხელია. Thank you.
ახლა აღიარ კომპოზიტორი კია მაჭარაშვილი ასრულებს ანსამბლი. Thank you.
საკრებულო კომპოზიტორი რუსუდან სეფისტოელაძე, ასრულებენ თეთა ნარსია, ანუტა კალადია და ნიკი მიქაელი. Thank you.
მიღებული. არჩევნებს ეს ბავშვები მსოფლიოს და ომი კი არა კორონას აღარ იქნება. ძალიან დიდი მადლობა, როგორც მასწავლებელს, ასეთი არაჩვეულებრივი, ლამაზი, ფერადი დღისთვის. დიდი მადლობა თითოეულ მონაწილეს, ჩვენს მშობლებს. ძალიან დიდი შრომა ჭირდება ამ ყველაფერს, რომ ამ დონეზე ასე ლამაზად გამოიყვანო ეს ბავშვების სცენაზე. ჩვენ გადავწყვიტეთ ამ ბავშვებისთვის პატარა სიურპრიზი მოგვემზადებინა ჩვენი ცენტრის სახელით და დღევანდელი დღე კიდევ უფრო გავიკეთოთ. ზოგიერთი ბავშვისთვის დღეს დებიუტია პირველად განაცხადეს და მინდა ყველაფერი საუკეთესო მისცეს. ეს სახელი ჩვენი ცენტრის სახელია. ეს განაცხადა ამის გარდა ჩვენ ედაბულსაც მოუმზადეთ სიურპრიზი, თუმცა დღეს არ გვაქვს შესაძლებლობა განვახორციელოთ, მაგრამ აგერზის ჩემი ბუღალტერი ჩვენი ცენტრის და პირდაპირ რომ ახალი სასწავლო წლისთვის თქვენ გეკნებათ ახალი მუსიკალური აპარატი. ანსამბლი ნოტები, რომელიც პირველად წარსდგა თქვენ წინაშე. ეს იყო მოსავლე ახალგაზრდობის სახლთან არსებული ანსამბლი ნოტები.